კიდევ ერთი ვიდეო მინდა შემოგთავაზოთ, რომელსაც დავარქვი თვითგანვითარება კარგი ღვინისა და გემრიელი ხაჭაპურის ქვეყანაში. ეხა ეს ქვეყანა რომელი არ გაგიკვირდებათ ამის გამოცნობა, კარგი ღვინის და გემრიელი ხაჭაპურის, მაგრამ სხვა პრობლემაზე მინდა თქვენი ყურადღება მივაქციო. მოკლედ, პირველი, ჩვენ ვიცით, რომ ყველა ადამიანს სჭირდება განვითარება. რასაც უნდა აკეთებდეთ, როგორც უნდა აკეთებდეთ, როგორი მაგარიც უნდა იყოთ, მაინც გჭირდებათ განვითარება. ხო და ეს გააზრებული გაქვთ ალბათ და ამ ვიდეოსაც სავარაუდოდ მაგითო უყურებთ ამ და მსგავს ვიდეოებს, ხო? მეორე რეალობა ცხოვრების არის, რომ ყველაფერს შენით ვერ მიხვდები და რაღაცეები უნდა გითხრან. ადამიანებმა უნდა გითხრან, რომ სანდრო, შენ ვიდეოში ეს მოგწონს, ის არ მოგწონს და იქნებ გაუმჯობესო, შეცვალო და ასე შემდეგ, ხო? და ჩვენც ეს თხოვნა გვექნება, რომ კომენტარებში, ესე იგი, თქვენი აზრი გამოთქვათ ხოლმე ჩვენ ვიდეოებზე, ხო? მაგრამ ეხლა ვიფიქროთ, როგორი გარემოა ჩვენთან საქართველოში ამ მხრივ, ხო? და შეკითხვა ესეთია, რომელსაც ხშირად ვსამხოლმე ტრენინგებზე, რომ ადამიანთან რო იყოთ სტუმრად და რო გაგასინჯოთ ღვინო, რომელიც არ არის კარგი და გითხრათ, რომ ესე იგი თვითონ ძალიან მოწონს და მისი გაკეთებულია, ან დიასახლისმა გაგასინჯოთ ხაჭაპური და თქვას, რომ მისი გაკეთებულია და კითხოთ თქვენი მოსაზრება, ჩვენის ქვეყანა ვართ, რომ ცუდ ღვინოზე ეტყვიან, რომ კარგი ღვინოაო და უგემრ ხაჭაპურზე ეტყვიან, რომ გემრიელი ხაჭაპურიაო, ხო? რატომ? ზრდილობა არის ჩვენ აღზრდაში, ვუფრთხილდებით, არაუშავს, მე რატო უთხრა, სხვა მუთხრას არ ვაწყენინო, გული არ დავწყვიტო და ასე შემდეგ. და ხშირ შემთხვევაში თუ გითქვამს კიდევაც კრიტიკული შენიშვნა, აღმოაჩენდი, რომ სულაც არ უნდოდათ და სულაც არ ელოდნენ ამ შენ კრიტიკულ შენიშვნას. და ჩვენ რაღაცნაირად ვისწავლეთ, ასე ვთქვათ, რომ სინამდვილეში შეიძლება სულაც არ უნდათ ჩვენგან კრიტიკული ინფორმაციის და აზრის მოსმენა, ხო? აი ესეთი არის რეალობა. ეხლა რა უყოთ ამ რეალობას და როგორ შეიძლება გვერდი აუაროთ, მაგრამ სანამ ამაზე ვისაუბრებთ, მინდა რომ მადლობა გადაუხადო ამ ვიდეოს სპონსორებს. თქვენ შეამჩნევდით, რომ ფორმალურად სპონსორები და YouTube-ის რეკლამა ჩვენ ვიდეოებს არ აქვს, მაგრამ მიუხედავად ამისა, ყველა ეს ვიდეო დასპონსორებულია იმ ადამიანებისა და ორგანიზაციების მიერ, ვინც გვიკვეთავენ და მონაწილეობენ ჩვენ ტრენინგებში. და დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ყველას, ვინც გვიკვეთავთ და მონაწილეობთ ჩვენ ტრენინგებში. თქვენგან მიღებული რესურსით ვახერხებ ჩვენ უფასო და ხარისხიანი ვიდეოების და სხვა კონტენტის შექმნას. და ძალიან მადლობელი ვართ. ინფორმაცია ჩვენი ტრენინგების შესახებ შეგიძლიათ ნახოთ ჩვენ საიტზე flowmaster.online-ის, ხო? დაუბრუნდეთ საკითხს, რა უყოთ, ესე იგი, როგორ მოაგვაროთ ეს პრობლემა, ხო? პირველი რაც უნდა ვქნათ, რომ უნდა ვეძებოთ, ვიპოვოთ და გაუფრთხილდეთ იმ ხალხს, ვინც მართლეს გვეუბნება, ხო? მართლა სანთლით არის საძებნელი ხალხი და ასმა კაცმა და ათასმა და ათობით ათასმა რო უყურებს ვიდეოებს, კრიტიკულ შენიშვნებს ძალიან ცოტა ხალხი მოგაწვდით. ამ თქვენი ღვინო რო გასინჯონ, კრიტიკულ შენიშვნებს ცოტა ხალხი მოგაწვდით და ამ ხალხს თუ მიაგენით, უნდა ჩაებღაოჭოთ და არსად არ გაუშვათ, ხო? ეს არის ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ასპექტი. მეორე ასპექტი არის, რომ თქვენ გარშემო ვინც არის, თქვენ კი ეუბნებით, რომ სიმართლე მითხარით და გაუმჯობესებაში დამეხმარეთ, მაგრამ იმათ არჯერა თავის გამოცდილებიდან გაუმდინარე, რომ მართლა გინდათ. ამიტომ რაღაცნაირად უნდა ვასწავლოთ ამ ხალხს განმეორებითი თხოვნით, რასაც გვეტყვიან იმის ჭკვიანურად გამოყენებით, უნდა ვასწავლოთ ბჭყალებში, რომ მართლა გვინდა ფიდბექი და მართლა გვინდა უკუკავშირი, დადებითიც გვინდა და უარყოფითიც გვინდა. ხო, ძალიან ბევრი მაგალითია, როცა ითხოვენ უკუკავშირს და მერე წყინთ ეს უკუკავშირი, ხო, და კრიტიკა. ამას თუ გააკეთებთ, ამითი საპირისპიროს ასწავლით თქვენ გარემოცოს, რომ არ გინდათ კრიტიკა, არ გიყვართ და არ მიესალმებით და ისევ გადახვალთ იმ რეჟიმში, რომ ცუდ ღვინოზე კარგიაო გეტყვიან და ცუდ ხაჭაპურზე გეტყვიან კარგიაო. დაფიქრდით ამ თემაზე და
მოგწერეთ კომენტარებში, რამდენად გყავთ ეს ხალხი გარშემო, ვინც რეალურად სიმართლეს გეუბნებათ და ვინც გასულდგმულებთ აი ამ ინფორმაციით, საით განვითარდეთ, რა ისწავლოთ და ასე შემდეგ. ხო, მადლობა მინდა ყურადღებისთვის გითხრათ. გთხოვოთ, რომ გამოიწეროთ ჩვენი არხი, დაალაიქოთ ვიდეო თუ მოგეწონათ და კომენტარებში მოგწეროთ, რას ფიქრობთ, თქვენი გამოცდილება როგორია და როგორი ვიდეოები გინდათ. ჩვენც ამ თქვენი რეაქციებით ხვდებით, როგორი ვიდეოები მოგწონთ და YouTube-იც ასე ხვდება. რა შემოგთავაზოთ. მადლობა და მალე შევხვდებით შემდეგ ვიდეოში.